ჩემი ესე ვთქვათ, ყველაზე კარგი მოგონება ალბათ არის პირველი დღე, რადგან ეს იყო გაცნობის დღე. ძალიან ბევრი ემოცია მივიღე, ძალიან ბევრი ბავშვისგან და იყო, ანუ ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი და ალბათ ასევე შემიძლია ვთქვა ბოლო დღეც, რადგან გავიმარჯვე ამ პროექტში, პრეზენტაციაში და მართლა ძალიან გამიხარდა. ჩემთვის საუკეთესო მოგონება ალბათ რაც ამ ბანაკთან მუდამ დამაკავშირებს არის თოვლში ცეკვა, თამაში, ის ხალისი, რამაც აბიტურიენტები ყველას გაგვაერთიანა და ერთ ნაწილად შეკრა. ძალიან დასამახსოვრებელი 3 დღე გავატარე აქ და საუკეთესოდ გამოვარჩევდი ბანაკის მეორე დღეს, რომელიც იყო დატვირთული აქტივობებით და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ არაერთი ახალი უნარი განმავითარეთ და აღმოვაჩინეთ მეც და ჩემმა გუნდმაც. აი აგერ ვიდექით ხოლმე. მურო ზემოდან გვიყურებდა, რაღაც ინფორმაციებს გვეუბნებოდა და ჩვენ წვიმაში ვსველდებოდით და თან არ გვიშვებდა სამზარეულოში, რომ გემრიელად გვეჭამა. დროს ელოდებოდა, როდის შევიდოდით და თან მერე გვაყურებდა, ვინც სწორი ხაზი ჰქონდა, პირველი ის შედიოდა ხოლმე და.